ქნევ როგორმე ერთი ექთანი დაგვინიშნოთ ან რაღაცა რომ ან ნემსის გაკეთებას ეგრევე ან რაღაცა და არა და არადგა საშველი მაგას. იტყოდნენ მოვიყვან თუ არა ერთ კვირაში ერთხელ ივლისო ვერ მოახერხეს. ოთახები გვაქვს იმის საშუალება რომ იყონ ახალა. რა ვიცი, შეკვირდნენ, არაფერი შეუსრულებიათ ეჯეროთ, რა ვიცი. პირველადი დახმარება ჭირდებათ ადამიანებს, ზოგს ხელი აქ გაჭრილი და უშვა, ზოგს შეიძლება უბრალოდ ნემსის გაკეთება უნდოდეს, რაღაც ვირუსი შეიძლება ქონდეს, ან შეიძლება ინფექცია შეეწეს და პირველადი დახმარება შეიძლება გაიწიოს, გაუწიოს ექთარმა. და ამისათვის აუცილებელია იყოს სოფელი ასე თუ ისე მაინც დიდია მოსახლეობა არსებობს. სკოლა არის, ბაღი არის. აქედან გამომდინარე აუცილებელია რომ იყოს ჩვენთან ექთანი. არა მარტო ნადაბურის მოსახლეობა, არამედ ხევის სასოფლო საბჭოში შემავალი სოფელ ციცქიურის მოსახლეობას დაინტერესებულია ამ საკითხით, იმიტომ რომ ისინი უფრო ახლოს არიან ჩვენს ტერიტორიასთან ვიდრე ხევთან, რომლის შემადგენლობაში შედის სოფელი ციცქიური და ეს მოსახლეობა ძალიან არის დაინტერესებული რომ ნადაბურში იყოს სასოფლო ამბულატორია. თუმცა ჩვენთან რადგან არ შედია რაოდენობრივად, ჩვენ მოსახლეობას არ ეთვლება და რადგან არ ყავს 500 მაცხოვრებელი, ამიტომ ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ ამბულატორია ჩვენთან არ იხსნება არის მოსახლეობის სიმცირე, რომ 500 მოსახლე არ ყავს სოფელში. და ციცქიურიც რომ მივამატოთ 500 კი არის მერე, რომელსაც მოემსახურება ეს ამბულატორია რომ გაიხსნეს. შორს ვარ დაშორებული ხუნების ამბულატორია, დაახლოებით 14 კილომეტრი დაახლოებით. ყველას არ ახალ მუნიციპალური ტრანსპორტი არ არის რომ იქ მივიდეს. წაიყვანოს აქედან ხალხი და მოემსახუროს ექიმი, ყველას არ აქვს იმის საშუალება გადავიდეს მანქანით, ან ექიმი გადმოიყვანოს აქ. ელემენტარული წნევის გასინჯოს რომ უნდა თამა მიმართოს მეზობელს ან სკოლაში იყო ხოლმე ასეთ შემთხვევაში რომ სკოლაში მოდიოდნენ აქ ისიჯამდნენ წნევას უსიჯამდნენ მოხუცები ცხოვრობდნენ და ამის გამო აუცილებელია რომ იყოს ჩვენთან ექთანი, მინიმუმ ექთანი თუ ექიმი არა. იქ არის საკმარისი ფართი, სადაც შეიძლება ჩაიდგას ახალი ამბულატორია. თუმცა არის ორი უთახი, სადაც მოკლედ შესაძლოა მოეწყოს ასე თუ ისე ხელშეულება დაჭირდება, მაგრამ მე რე ინვენტარი არის კიდევ მოსაძებელი და ასე რომ გურჩევნი ახლის აშენება. ინფრასტრუქტურის სამინისტროში უკვე გაგზავნილია მოთხოვნა ახლის აშენებაზე და ვიწყებთ მოლაპარაკებას ჯანდაცვის სამინისტროსთან. ექთნის შტატი გამოგვიყონ, ექთნის მაინც და მე როგორმე მოახერხოთ იქნებ ექიმაც იაროს განსაზრულ ტყეებს, ახლა ფაქტობრივად სულ ვერ ახერხებს. ნადაბურში ერთ-ერთი სოფელია მაღალმთიანი, ეს არის პოლისი. ამ სამ ტერიტორიულ ეთნოს ხუნები ნადაბური ხევი, ჩვენი მინისტრის ბრძანების მიხედვით ემსახურება ორი ექიმი და ორი ექთანი. ესენი განთავსებული არიან ხუნების ამბულატორიაში, ერთი ექიმი ის ხევში, საქართველოს პუნქტიანად და პერიოდულად ჩადის ხუნებში, ნადაბურში ნამდვილად არ არის ამბულატორია. ამასთან დაკავშირებით რამდენჯერმე ჰქონდა წერილი მოწერილი, პირველი ცვლილება რაც გავაკეთეთ ეს იყო ზოგადად მთლიანად მთელი სოფლის ექიმების და არა კონკრეტულად დაუშვათ რომელიმე სოფლის. ჯერა ნამდვილად რომ ესაჭიროება ერთანი და სავარაუდოდ დავამატებ კიდევაც ადეპოტილება მისაღებია ერთიანად ჩვენ სამინისტრო, ანუ ჯანდაცვის დეპარტამენტი, მინისტრი, მინისტრის კურატორი მოადგილე და ასევე გადაუდებელი დახმარების ცენტრი, რომელიც ჩაერთვება ამ პროცესში 1 ნოემბრის. მაქსიმალურად ვეცდებით რომ ყველაფერი ისე გავაკეთოთ, როგორც მოსახლეობის საჭიროებაა.